პრეზიდენტის ადმინისტრაცია ხარჯებს იზრდის შეწყალების სკანდალურ საქმეში, კი სულ უფრო მეტი კითხვა ჩნდება. არასამთავრობო სექტორის შეწყალების საქმეში ახალ სკანდალურ მუხლთან დაკავშირებით საუბრობს. ეს არის სექსუალური კავშირი არასრულწლოვანთან. რამდენიმე დღის წინ ცნობილი გახდა, რომ შეწყალება ამ მუხლით მსჯავრდებულსაც შეეხო. მესამე სექტორი თვლის, რომ ყველა ბუნდოვანება უნდა მოიხსნას და პრეზიდენტის ადმინისტრაციამ კონკრეტულად უნდა ახსნას საკუთარი არგუმენტები, რატომ მოხვდნენ სიაში მძიმე მუხლებით გასამართლებული პირები. რა თქმა უნდა, ყველა თითეული გადაწყვეტილების შემთხვევაში უნდა არსებობდეს რაღაც ლოგიკური ახსნა და დასაბუთება იმისა, თუ რატო იყო ესეთი ტიპის გადაწყვეტილება მიღებული. იმის შიშით, რომ პრეზიდენტი მიიღებს დაუსაბუთებელ გადაწყვეტილებებს, დაუშვებელია ჩემი აზრით ამ კონსტიტუციური უფლების რაიმე სახით შეზღუდვა.